დედ ბაბუაჩემმა დამიტოვა ბოსელი. ფერმა რა ჩემ ფეხებად გვინდოდა? დედა მოწყვლული. მზე კობანია შექმნეს. რა გინდა მამა? იტოვა ბოსელი რა. ბოს. რა იყო ჩლიფინა? გაიგე განდრონა ვეღაცა ჩვენი იქ ძროხის ფერმა რო იყო ხო იცი ადრე? ხო, მერე? გომა მაგი უნდა ავიღოთ რა ეგ მაგათი ბოსელი და მერე ჩვენი რო იყოს რა ეხლა რა გაუფორმებია თუ რაღაცა და მე ხედე. აი ეხლა მოდიან იქ ბოლოში კი ხარ ვინც არიან და ვეჭვი რო ან მოიდენენ ეხლა მიდი ეხლა დაიცადი და მეც დრო არ ეხლა რო ეჭვი არავინ არ აიღოს ჩვენზე. ენა მე ანუ იმენა როგორც ის ბიზნესი, მაგრამ იდის რა. ბიჭო, ანუ რამის არ გავახილოთ ახლა ვინმე ბორტმოქმედი, არავინ არაფერი არ გვიშალოს ძმა. Too many black locos, patos. ბიჭო, დროზე ვიღაცა განდრონის სუპერგმირი ხო აფიციკა ბოსელი დროზე ბოსელთან დამხ მე განდრონი ვარ და დედა. გაბრიელი, რა იყო? ას დავკეტე და. ჰე, ტიპს დედა მოეთხნა. მოგესალმებით, მე დინა ნახვიობ და აი ამბებით იბულნებით. წამოვკიდეთ სუპერლენდას, რომელიც ცუც კომპანია რო შევქმნიათ ბავშვებს. ჰო? ერთ-ერთი ისტორი განდრონი იყო. შუაში მისი უცნაური და ყველაფერი საშინელებლად ხდება ლენტეხის აუროვაზე. და ამიტომაც ჯუჯე რომ ეს კომპანია იყო, მათ განდრონმა აფეთქა. აი ეხლა მოვლენ შექმნელები. ბატონი გიურა, აბა რა ხდება აბა თქვენ შორის? ბატონო იდინახვი, ეგ გაბო მიცის რაც მოხდა. აი აბა გაბო გისმენთ. ანუ ბატონო იდინახვი, ანუ იყო ეხლა თავიდან, ნახე, ძროხის ფერმასთან მივედი მე და გამიკვირდა, ანუ რა ხდება მეთქი, რანაირი ის ცეცხლი და ვინახე და გამოვიქეცი და ყოფილა თურმე განდრონი. ხო და მერე სამი წუთი მაგიტო ცოტა დიდი ხანი მოვანდომე ეხა დარჩენას მან და დარეკვას ვიღაცეებთან და მერე ისე იმენა ისე ფლეშისავით ფრენავდა ეგ იმენა სასეებით ვკითხულობდი სამი წუთი და მერე როცა გავიგე რომ განდრონი იყო რომელიც ერთი მსოფლიო ჰაერში აწია, იგრევე დაურეკე ბიჭებს ეხლა ამეებს და კიდე მაუგლი არის, მაგრამ რატო არ არის ეგ არ ვიცი, მაგრამ ეხლა მაგის დრო არ არის და მერე როცა მოვიდა ხო, მერე ყველაფერი გადაწვა და მერე ცოტა ხანში ბაბუამისი გიოს ბაბუა მოვიდა და ეგრევე იარაღით შუბელში მიახვედრა და მერე ჩამოაგდო და მერე დასრულდა რა შესაბამისად. ვაუ, საულ ჩემ ბაბუას. აგე მაუგლი რატო არ არის? ის აგე არის, რადგან ოთხზე მეტი ადამიანი არ შეიძლება. კაით, ბავშვებო, აბა დატოვოთ ეს ადგილი და ეხლა მე მივხედავ ამ ყველაფერს. მემართ? ვიდეო გამშვიდობებით..